საქართველოს სტატისტიკური სამსახურის ცნობით სამომხმარებლო კალათა განახლდა, თუმცა ახერხებს თუ არა მოსახლეობა იმ 300-მდე პროდუქტის შეძენას, რაც სიცოცხლისთვის აუცილებელია, ამის გასარკვევად ზესტაფონის სავაჭრო ცენტრში მივედით. Თქვენი სამომხმარებლო კალათა რა არის? აი რა შეიძინეთ და რამდენად ახერხებთ, რომ რაც საჭიროა პროდუქტები რომ შეიძინოთ? პროდუქტები არის ძალიან ძვირი. ყველაფერი ძვირია. შედარებით იმასთან, რაც ჩვენი თანხა ასაღებული, ეხლა პენსია ვიღე და ეს არ ეწევა იმ დანახარჯს, რაც ჩვენ გვიღის პროდუქტების შეძენა. ძალიან ძვირია დღევანდელი ცხოვრება, ეს ენით გამოვთქვენ. როგორც თენგიზ წივწივაძე ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ საშუალო შემოსავლის მქონე ოჯახი აქვს, ბოლო რამდენიმე თვეა ისეთი გაძვირებული პროდუქტების ყიდვას, როგორიც ხორცი, თევზი და ყველია, ვერ შეძლებს. ახალი წლებამდეც გაძვირებული იყო და ახალი წლების მერე უფრო ვარ ეს მდგომარეობა. ხალხი როგორ გაუძლებს, მე არ ვიცი. როგორ არის, იცით? ის ლარი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, 100 ლარი, ძალა არ აქვს. აი, რას იყიდი? არაფერს არ იყიდი, ორი პატარა ცელოფანი და შევა. აი, თუ ახერხებთ, ყველი შეიძინოთ თევზი. არა, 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 არა. ეგა ფიქრობ, რა უფრო შევწვდები, თევზი თუ ხორცი? მიუხედავად ამისა, მე არ მიჭირდა ასე თუ ისე. თენგიზ წივწივაძის მსგავსად პროდუქტებზე ფასების გაძვირებას სხვა მომხმარებლებიც აპროტესტებენ, თუმცა როგორც ხადებენ ქალაქთან შედარებით სოფლებში, ადამიანების ყოფა უფრო მეტად გაუსაძლისია. აი, თქვენ თუ შეგიძლიათ რომ იყიდოთ ხორცი, ყველი, თევზი, ეს პროდუქტები, რის ყიდვას ახერხებთ თქვენი შემოსავლით? ჩვენი შემოსავლით შეიძლება იყიდოს, მაგრამ ძალიან მცირე ხალხი უფრო მეც უჭირს, გენაცვალი ამ დროში ძალიან ბევრს უჭირს და ყველაზე მეტად ნაგავში რო იქეკებიან ის ხალხი მებრალებიან და მეწოდებიან. ხორცე ყველზე, ყველაფერზე, აი აქ ყიდულობდი ხოლმე ყველს და ძალიან გაძვირებულია ყველაფერი. მომხმარებელთან შედარებით არანაკლებ კრიტიკულ მდგომარეობაში არიან ბაზრის მოვაჭრეები, განსაკუთრებით კი ყველის და ხორცის გამყიდველები. მათი თქმით, ხორც პროდუქტებზე ფასები ყოველდღიურად იმატებს და მხოლოდ ზარალზე მიდიან. თუ შემოდის მყიდველი, მაინც თუ ახერხებს ყიდვას? დანიშნულად. ვაჭრობაზე, თქვენ ვაჭრობაზე აისახება ეს ყოველთვის? რა თქმა უნდა. თქვენ თვითონაც ძვირად გიწევთ აღება თუ რამ გამოიწვია ეს ფასების და როგორ? ვირი ის საკვების და გლეხი ძახა რვა წარმოების. ვირი ვიდება გლეხს და ჩვენს და ასე. აი ძია ფასი. გუშ და ხაც უძახა და გლეხი 10 წელია. 10 იღებს. ტიტველი თუ შემოდის. ერთი ცალით არ გამიღიდი მე ვიჯერეთ 1 გრამი ვიცით. მე როგორ ამოგაქვთ აი ეს თქვენ ვაჭრობაზე აისახება ხო სიძვირე და ზარალო ზარალერა მე ვიიკლებს ეს რამდენს წალი გადის ამას ევიღებ ჩაყრებალებს. სავაჭრო ცენტრში გავიგეთ, რომ შედარებით დაბალია ფასები ქათმის ხორცზე, იმის გამო რომ საქონლის ხორცსა და თევზზე ფასები კატასტროფულად გაიზარდა, მოსახლეობა ქათმის ხორცის ყიდვას მეტნაკლებად ახერხებს. საქონლის ხორცს ვერ ყიდულობენ 16 ლარია და გუჩონია ქათამში 6 ლარი გადაიხადოთ და მაინც ხორცია და მაინც კერძია. ახლა ბევრი არ არის, მაგრამ ასე რომ ან გიფუჭდებოდეს ან რამე, ელემენტარულად ვარსებობთ, რაც შეეხება ხილს, დეკემბრისთვიდან ყველა სახეობაზე ფასები 50 თეთრიდან 1 ლარამდეა მომატებული. ხილის გამყიდველები ჩივია, რომ კლიენტის რაოდენობა იმდენად მცირეა, რომ ყოველდღიურად ათობით კილოგრამი პროდუქტის გადაყრა უწევთ. განახლებული სამომხმარებლო კალათის მიხედვით საქსტატი იტყობინება, რომ 2020 წლის იანვარში ფასების საერთო დონე 6.4%-ითაა გაზრდილი, რაც ლარის წლიური ინფლაციაზე მნიშვნელოვნად მოქმედებს. როდემდე გაუძლებს მოსახლეობას სასიცოცხლო დაუცილებელი საკვების კატასტროფულ ფასებს? იმ ფონზე, როცა ეროვნული ვალუტის კურსი ყოველდღიურად ეცემა დოლართან მიმართებაში, პასუხი ჯერჯერობით არ არის.